სიცოცხლისათვის. ამ სახელწოდებით საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატამ და ნინო სურგულაძის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდმა საღამო გამართა. შემოსული თანხები ნატრის ხის ბენეფიციარებს მოხმარდებათ, მათ ვისაც საზღვრებს გარეთ მკურნალობა სჭირდებათ. საღამოზე წარდგა მსოფლიოში აღიარებული მეცოსოპრანო ნინო სურგულაძე, რომელსაც აკომპანიმენტი პიანისტმა და კომპოზიტორმა ნიკა ნიკვაშვილმა გაუწია. დღევანდელი საღამო ნამდვილად არის უპრეცედენტო, როგორც საქართველოსთვის, ისევე ისრაელის სახლისთვის და ფონდი ნატრისკისთვის, იმიტომ რომ აი ესეთი წარმომადგენლობითი დელეგაცია არც ერთი ქვეყნიდან არ მახსოვს საქართველოში, რომელიც კონკრეტულად ქველმოქმედებისთვის ჩამოდის ერთი დღით, ერთი ღამით ჩამოსულია იმისთვის, რომ დაეხმაროს ჩვენ ბავშვებს. ისრაელის სახლისთვის ეს არის ყველაზე განათებული ხანუკა. ეს არის მართლა ოცნების სასრულება საქართველოს-ისრაელის ურთიერთობებში, როდესაც 50 ადამიანი, საზოგადო მოღვაწე, პარლამენტარი, ბიზნესმენი ჩამოდის საქართველოში ერთი დღით და დაეხმარონ ქართველ ბავშვებს ნატრის ხესთან ერთად. და ჩვენ გვჯერა, რომ ეს ტრადიცია გაგრძელდება. საქველმოქმედო ფონდმა უკვე ჩატარებული 8 კონცერტიდან შემოსული თანხებით 80-მდე ბავშვს აჯუკა სიცოცხლე. მათ დაუფინანსდათ საზღვარგარეთ მკურნალობა და ჩაუტარდათ ურთულესი ოპერაციები. ასევე ფონდმა დახმარება ათასობით სოციალურად დაუცველ ოჯახს გაუწია. ძალიან მრავალფეროვანია საქართველოსა და ისრაელის შორის ურთიერთობები სხვადასხვა ფორმატებში. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 50-მდე ბიზნესმენი და პოლიტიკური მოღვაწე არის ჩამოსული და ეს თანხები, რომელიც დღევანდელი საღამოს იქნება შეგროვებული, მოხმარდება ქართულ ბავშვებს. ეს არის ერთობლივი ინიციატივა ისრაელის სახლისა და ფონდის ნატრისხე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქართული ბავშვებისთვის. ამიტომ ერთ-ერთი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდება დღესაც მადლობამი და უთხრობის ორგანიზატორებს. საქველმოქმედო საღამო სიმბოლურად ებრაული სინათლისა და სიკეთის დღესასწაულის ხანუკას ბოლო დღეს ჩატარდა.